საქალაქო ავტოტრანსპორტის განრიგის მანიშნებელი მონიტორები ჩვენს ქალაქში სულ 25 გაჩერებაზეა დამონტაჟებული. აქედან გარკვეული ნაწილი კი ან საერთოდ არ მუშაობს, ან და ხარვეზების გამო ავტობუსების მოძრაობის განრიგის წაკითხვა შეუძლებელია. მოსახლეობა კი, რომელიც მუნიციპალური ტრანსპორტით ყოველდღურად გადაადგილდება, აღნიშნული პრობლემის გამო უკმაყოფილებას გამოთქვამს. ვინ არის პასუხისმგებელი აღნიშნული პრობლემის მოგვარებაზე თემაზე მარიამ სოლოღაშვილი მუშაობდა. ეს მონიტორები რუსთავის მასშტაბით არსებული 80-ზე მეტი გაჩერებიდან მხოლოდ 25 ობიექტია დამონტაჟებული. მონიტორი მუნიციპალური ტრანსპორტის განრიგს საათსა და ცელსიუსს უჩვენებს. თუმცა არის შემთხვევები, როდესაც ის ან საერთოდ არ მუშაობს, ან და დაზიანებული სისტემის გამო მასზე არასწორი ინფორმაცია იკითხება. მოსახლეობა კი, რომელიც მუნიციპალური ავტოტრანსპორტით ყოველდღურად მგზავრობს, პრობლემის დროულ აღმოფხვრას ითხოვს. წინააღმდეგ შემთხვევაში კი მონიტორების გაუქმებაზე საუბრობს. Арасторი იმას აჩვენებს. მაგალითად აწერი 25 წუთი და აღარ დაველოდე 25 წუთს, მაგრამ სინამდვილეში 2 წუთში მოადის მე. ან უნდა აიღონ საერთოდ გაუკონ, ან უნდა მუშაობდეს წესია. აუცილებლად უნდა მუშაობდეს. აი აქ არა მუშაობ და კარგახან, ახლა არ შემიხედნია მუშაობ თუ არა. ძალიან სხვაგან ზოგან კარგად მუშაობ, ზოგან არა. 1000 ერთხელ გევარ ხომ არ და რო უყურებ მართულად მუშაობ. Раста იმასოს ესე არის. ერთხელ გამიმუშავა და მე გაფრთხილდა. თავის დროზე მოდის ხოლმე ის ნომერი რაც აწერია იქ. გაღმა არ კარუა, იქ ანუ მაგალითად არ მუშაობს. ახლა ზეპირად სუსტად აღარ მახსოვს შვილი, ბევრგან არ მუშაობს. რუსთავის მუნიციპალური ავტოტრანსპორტის ხელმძღვანელის განცხადებით, აღნიშნულ პრობლემას კომპიუტერულ სისტემაში არსებული ხარვეზები იწვევს, რომელსაც ტენდერში გამარჯვებული კომპანია GPS ოპერატორი უზრუნველყოფს. ფრიდონ დვალაძე განმარტავს, რომ ხარვეზების არსებობის შემთხვევაში მათი ვალდებულება მხოლოდ ტენდერში გამარჯვებული კომპანიისთვის ინფორმაციის მიწოდება. ჩვენ შემთხვევაში ხდება ყოველდღიურად დაკვირვება მონიტორებზე და რაიმე პრობლემის დანახვის შემთხვევაში ჩვენ მყისიერად ვაწვდით ტენდერში გამარჯვებულ კომპანიას ინფორმაციას იმის შესახებ, თუ რომელი მონიტორია, რომელი ნომერი მონიტორია გამართული და მათი მხრიდანაც ხდება ამ მონიტორებზე შესაბამისი რეაგირება. ქრონიკა კომპანია GPS ოპერატორსაც დაუკავშირდა, სადაც გამგვიმართეს, რომ მათი ვალდებულება ამა თუ იმ ინფორმაციის სწორად დაფიქსირება არ არის და მათი კომპეტენცია მხოლოდ მონიტორის პროგრამული მართვაა. უკვე მოდელთა ეს სენსორები და ამ პროგრამას მოითხოვს. თქვენის მხრიდან არ არის სამართავი ეს სისტემა? არა, ჩვენ მხოლოდ პროგრამულად ვაყოფავთ კონკრეტებს, თვითონ რემონტიონ ვაყოფავთ. მოგვარდება თუ არა პრობლემა, რომელიც რუსთავის მოსახლეობის გარკვეული კატეგორიის დროულ გადაადგილებაზე პირდაპირ კავშირშია, ამით ქრონიკამ მომავალში კიდევ დაინტერესდება.